ვირც მოყვა. აი ახლა ურეკავთ იმ გოგოს. თია. თია, სათხართ, სათხართ. მომეც რო ახლა მიცან ნორმალიას ნომერს და მიხედავს ახლა. ნინო შვილის 19. ისევ მანდხართ არ წამოსულ ხარ? მომაჭრაშიზე ვარ თმარას. უნდა გადავიყვანა. ნინო შვილის ქუჩა ხო? კი, ნინო შვილის 19-იო. მე რა მდგომარეობაში ხართ? მიკროფონი ჩართე. კითხო და ალაპარაკე. ცხოვრობთ 1 წუთით, 1 წუთითია. ალო? გამარჯობათ, ირაკლი ვარ ბაშული. დიახ. აბა მითხარით რა ხდება? სამთავრობო რეზიდენციაში გადაგიყვა. კი ბატონო, კი, კი. ხუდა სხვა რამე პრობლემა გაქვთ რა მეცეთ? დღეს გადაგიყვანთ მან. პრობლემა არ მოგარ პერიოდ, აბა რა ხდება? რა პრობლემა აქვს აბა? პატარა საწოლში. არ მოგეროთ, მითხარით, მითხარით. რაც მითხრეს ეს ჯიში? არ დამიმართა. ძეგან ჩმევიყავე ზია გამგებელი აქაიდან უნდა მოვიყვანო. ისე რომ კიდე რო იქ მოგვიწიოს და ძინიშო. ეხლავე გამოვაგზავნე. ეხლავე გამოვაგზავნე იმას გუნდს, ჯგუფს გამოვაგზავნე ეხლავე და ეხლავე გადაგიყვან თქვენ წმეჩში. კარგი. გებატო, გებატო. კარგი. ველოდები თუ რა და ეხლავე. მითხარით ნომერი? 5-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 5
Rato, ese gamogzavni kha numeri. Am kadros jovis kuia, ese tia kuia. Da tsnetshi ro gadaiqonot sasrafot ra, tsnetshi. Samtorobu rezidents. Ara rezidentsiash gadaiqonot, rezidentsiash. Tsnetshi khori samtorobu agarakebi. Kuerikashu maitsis gamoqopilares da gam unda iqonot, ro midi. Kali. Ekhali tsavni da mitsada gadaiqonot. Da tkuen arginat ro gadaiqonot, sa gadakhvidit. Natsaltan aria. Да мне дорого гамою натисавтан ария да сами бабши ари патарели. Гэс вертвен имуцавац ак. Эхо чамовогу чамоитане. Генераторис нарас чамоитане. Да შეგვიძლია რომ გადაგიყვანოთ რა. თქვენ გააკეთეთ. ბატონო ირაკლი ახლა ერთი სახლი. ჩამოყალიბდა რამდენი ადამიანის, რამდენი ადამიანის გამოძებნა. ეს ის თბილისში უნდა შეგვიყვანო? არა, წნეთში არის. წნეთში ხო თუ რეგიონში. ეს როგორ სამფორმო აგარაკი ხო? მან შეგვიძლია რომ მოგათავსოთ.